Right now, we are at a critical moment. ამჟამად კრიტიკული პერიოდი გვიდგას. ჩვენ მჭიდროდ ვთანამშრომლობთ შეერთებულ შტატებთან, ევროპელ პარტნიორებთან და ბევრ სხვასთან, რათა განვსაზღვროთ ნაბიჯები, რომლებსაც შეუძლიათ რუსეთის ომის დასრულება და რეალური უსაფრთხოების უზრუნველყოფა. მედიაში დიდი აჟიოტაჟია, პოლიტიკური ზეწოლა და კიდევ უფრო დიდი პასუხისმგებლობა მომავალ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით. ვლადიმერ პუტინი ითხოვს იურიდიულ აღიარებას იმისა, რაც მან მოიპარა ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის პრინციპის დარღვევით. ეს არის მთავარი პრობლემა. თქვენ ყველას გესმით, რას ნიშნავს ეს. მას ეს არა მხოლოდ უკრაინისგან, არამედ მთელი მსოფლიოსგან სურს, რაც ძალიან საფათოა. Integrity and sovereignty. I ask you. მე გთხოვთ, ნუ გაჩუმდებით, ნუ იქნებით ისტორიის პასიური დამკვირვებლები, იყავით მონაწილეები. უკრაინის მხარდაჭერა ახლა გადამწყვეტია. თქვენ ჩვენ გვერდით გახართ, ამას ვხედავ. ასევე მნიშვნელოვანია მოლაპარაკებების პროცესის მხარდაჭერა. მადლობას ვუხდი ევროპელ ლიდერებს ყველა რჩევისა და ინფორმაციისთვის. უმნიშვნელოვანესია ამ პრინციპების მხარდაჭერა, რომლებზეც ევროპა დგას. საზღვრები არ შეიძლება შეიცვალოს ძალით, ომის დამნაშავეები არ უნდა გაექცნენ მართლმსაჯულებას. აგრესორმა სრულად უნდა გადაიხადოს მის მიერ დაწყებული ომის საფასური. Stands.